მოგესალმებით შენ მეგობრებო. ვაგრძელებ გზოვის გაკვეთილებს. ნახეთ რა ლამაზი ფოთლებია. მე ამ ფოთლებზე ადრეც ჩავწერე ვიდეო. მაგრამ როგორც ეტყობა, არასაკმარისი განმარტება იმ ვიდეოში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეკითხვები მოდიოდა ამ გზოვის შესახებ. გადავწყვიტე, რომ ხელახლა ჩამეწერა ეს ვიდეო და უფრო გარკვევით მეთქვა თქვენთვის, თუ როგორი გსოვება, ძირითადი პრინციპები და მთლიანობაში ამ ყველაფერზე, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ ვიდეოში. რაც შეეხება ძირითად პრინციპებს, როგორ ხდება ფოთლის გადახრა, უბრალოდ მარჯვენა მხარეს ან მარცხენა მხარეს, როგორ ვახდენთ აი ამას. დააგვირდით, ესე იგი, აი ეს ფოთოლი, ნახეთ. ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ ასეთი რელიეფური რანაირად გამოდის. ესე იგი, იქსოვება ძირითადად უკუღმათვლებით, ფოთოლს ვქსოვთ წაღმათვლებით. წაღმათვლები და უკუღმათვლები ერთად გვაძლევენ აი ესეთ ამოწეულ ნაგვსოს. ამას პლუს ემატება ის, რომ ჩვენ აი აქეთ მხარეს, ფოთლის ნაპირას, ვაკლებთ თითო-თითო თვალს ყოველ რიგში. ხოლო აქეთ კი აქეთ ვუმატებთ თვალს, ესე იგი აქეთ კი ვაკლებთ, აქეთ ვუმატებთ. შესაბამისად, სადაც ვაკლებთ თვალს, ხომ იქით ხდება ფოთლის გადახრა. ხოლო სადაც ვუმატებთ, იქით დისტანცია იზრდება ფოთლსა და ფოთოლს შორის და ესეც ეხმარება ფოთოლს, რომ გადაიხაროს მარჯვენა მხარეს. რაც შეეხება ფოთლის სიდიდეს, რაზეა დამოკიდებული? ფოთლის სიგანე და სიდიდე თლიანობაში დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენ თვალს მოვუმატებთ. ანუ ნახეთ, აი ეს სივრცეები, დააკვირდით ამ სივრცეებს. თუ ჩვენ გავაკეთებდით თვათ სამ სივრცეს, შესაბამისად იქნებოდა პატარა ფოთოლი. აი აქ მაგალითად, აი აქ. ნახეთ, ეს უფრო დიდი ფოთოლი გამოვიდა, ხოლო ეს კი უფრო მომცრო, ხო? აქ არის 7, უფრო სწორად, აქ არის 7 სივრცე და აქ კიდე ავიღე 6 სივრცე. 6. რაც შეეხება სივრცეების ქსოვას. სივრცეები იქსოვება ერთი ნამატი თვალით. 1 2 3 4 5 6, აქ არის 7. აი ძირითადად ის რაც მინდოდა მეთქვა. ქსოვას ვიწყებთ 29 თვალიდან. ამ 29 თვალიდან 12 არის უკუღმა, 3 არის წაღმა, 12 უკუღმა. ასე რომ შევუდგეთ ქსოვას. ვიდეო გაკვეთილს ვურთავ სქემას, რაც ერთგვარი გზამკვლევი იქნება და ბევრად გაგიადვილებთ ქსოვის პროცესს.
უკუღ მომხარეს ვსოვთ იმის მიხედვით თუ როგორ არის განლაგებული თვლები.
მეზეც ასე, დავასრულეთ ჩვენი ნიმუშის მოქცევა. ნახეთ რა სილამაზეა. იმედია რომ თქვენც ასეთი ლამაზი ფოთლები გამოგივიდათ. თუ არ გამოგივიდათ ასეთი ლამაზი, მოქცევთ მეორედ უფრო კარგი გამოგივათ. დამერწმუნებით ალბათ, რომ ნაქსოვი არის ულამაზესი ეს რელიეფური ფოთლები. ასე რომ მინდა გიზურვოთ წარმატებული ქსოვა, დარჩით ჩემს არხზე, მონიშნეთ ზარის ღილაკი, რომ ჩემს მიერ ადვილი ყოველი ახალი ვიდეო გაკვეთილი არ გამოგრჩეთ. აგრეთვე ვიდეოს ქვემოთ მონიშნეთ მოწონების ღილაკი, ეს ერთგვარი სტიმული იქნება ჩემთვის, რადგან უფრო და უფრო საინტერესო ვიდეო გაკვეთილები ავდივთო. ასე რომ დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.